საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 5-ით გაიზარდა და 1283 შეადგინა გასული 24 საათის განმავლობაში 10-ით გაიზარდა გამოჯამრთელებულთა რიცხვით და ვირუსი საერთო ჯამში 1068 პაციენტმა დაამარცხა. ინფიცირების ახალი შემთხვევებიდან ორის ინფექციის წყარო ლენჯერია, ერთი დადასტურებულ შემთხვევასთან კონტაქტია, ხოლო ორი კი იმპორტირებული შემთხვევაა, მათგან ერთი სატვირთო ავტომობილის მძღოლია. ბოლო მონაცემებით კარანტინის რეჟიმში 7635 ადამიანი იმყოფება სტაციონარში. დაკვირვების ქვეშ კი 334 პირირჩება. საქართველოში კორონავირუსით 17 პაციენტი გარდაიცვალა. ახალი დადასტურებული შემთხვევიდან ორის ინფექციის წყარო გახლავთ ლენჯერი. ერთის წყარო არის დადასტურებულთან კონტაქტი და ორი გახლავთ შემოტანილი. აქედან ერთ-ერთი არის სატვირთო ავტომანქანის მძღოლი. დღეს COVID ცენტრებში მკურნალობს 198 პაციენტი. ამ 198 პაციენტიდან კვლავ რჩება 7 კრიტიკული, თუმცა მათი მდგომარეობა სტაბილურია და დინამიკაში გაუარესება არ შეიმჩნევა.